საქმიანი საღამო სპონსორია კორა კონსალტინგი. წლის პირველი კვარტალის მონაცემებით საქართველოდან დაუმუშავებული ან ნახევრად დამუშავებული ოქროს ექსპორტი 29.3%-ით გაიზარდა და ქვეყანამ საქონლის გაყიდვით 27.798.000 დოლარის შემოსავალი მიიღო ვრცლად რამდენიმე წუთში. დასაქმების ონლაინ პლატფორმებზე ვაკანსიების რაოდენობა 2025 წლის პირველ კვარტალში შემცირებულია. როგორც HRG-ს ვებ-განყოფილების გაყიდვების დირექტორი BMG-თან აცხადებს, წლევანდელი პირველი კვარტალი 6%-ით ნაკლები აქტივობით გამოირჩევა და გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ყარსი ახალქალაქის რკინიგზის ახალქალაქის სარკინიგზო სადგურის გაზმომარაგებისთვის 15 კილომეტრიანი მილსადენის გაყვანა გახდა საჭირო. ამის შესახებ სახელმწიფო კომპანიის მიერ შესყიდვების ეროვნული სააგენტოსთვის წარდგენილი წერილიდან ხდება ცნობილი. წერილით კომპანია მოითხოვს ნებართვას 1.300.000 ლარის შესყიდვის განხორციელებაზე, რომლითაც ახალქალაქის სადგურის ბუნებრივი აირით მომარაგებისთვის 15 კილომეტრიანი მილსადენი უნდა აშენდეს. მოგესალმებით, ეს საქმიანი საღამოა, გადაცემა ბიზნესზე, ეკონომიკაზე და გეოპოლიტიკაზე. ჩვენი გადაცემის ავტორები გიორგი თოლორდავა და გიორგი არონია ვართ. დავიწყოთ. საქართველოდან ოქროს ექსპორტი იზრდება. მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ქვეყნიდან 27.798.000 დოლარის ღირებულების 640 კილოგრამი ოქრო გავიდა, რაც წლიურად 29%-იანი ზრდაა. შედეგად ოქრო უმსხვილესი ექსპორტირებული საქონლის რეიტინგში დაწინაურდა და 2%-იანი წილით მე-10 ადგილი დაიკავა. საინტერესოა, რომ რაოდენობასთან ერთად წლიურად ასევე გაიზარდა ქართული ოქროს გასაყიდვი ფასი, რაც დიდწილად მსოფლიოში ოქროს რეკორდულ გაძვირებას უკავშირდება. თუ 2024 წლის დასაწყისში კილოგრამი ქართული ოქროს საშუალო ფასი 31.200 დოლარი იყო, მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ამ თანხამ არასრული 43.500 დოლარი შეადგინა. ქართული ოქრო, რომლის შესახებ ახლა მოგიყევით, უმეტესწილად შვეიცარიაში იყიდება, სადაც წლის პირველ 3 თვეში 25 მილიონი დოლარის ღირებულების 590 კილოგრამი ოქრო გავყიდეთ. შედარებით მცირე რაოდენობით და ღირებულებით ქართული ოქრო ასევე იყიდება თურქეთში და არაბთა გაერთიანებულ საამიროებში, რომელიც სვიფას, ლითონების და ქვების ერთ-ერთი რეგიონული ჰაბია. ანაკლიის პორტის პროექტში ცვლილებები შევიდა. ამჯერად შეიცვალა პორტის ინფრასტრუქტურის პარამეტრები, რაც მოიცავს როგორც ტალღატი ნაგებობის სიგრძის 1370 მეტრი შემცირებას, ასევე პორტის მოსაბრუნებელი ადგილის რადიუსის ცვლილებას. შედეგად ასევე შემცირდება მისასვლელი არხის და მოსაბრუნებელი ადგილის ფართობი, რომელიც ადრე ნათქვამი 123 ჰექტარის ნაცვლად 113 ჰექტარით განისაზღვრება. ასევე მოდიფიცირდა ფსკერის დაღმავებითი სამუშაოების პროცესში წარმოქმნილი მასალის რაოდენობა, რომელიც 7 მილიონ კუბურ მეტრამდე შემცირდა. კომპანია ანაკლიის საზღვაო ნავსადგურის განცხადების თანახმად, პორტის სხვა ტექნიკური მახასიათებლები და მისი თვირთგამტარობის მაჩვენებლები უცვლელად შენარჩუნა, ხოლო გემების მაქსიმალური თვითამწეობა საერთოდაც გაიზარდა. საქართველოს ეროვნული ბანკის შეფასებით ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ავტოიმპორტზე დაწესებული 25%-იანი ტარიფის გამო ქვეყანაში და მსოფლიოში ავტომობილები გაძვირდება. ყველაფერი ეს ცხადია ისახება საქართველოში ამერიკიდან განხორციელებულ ავტოიმპორტზე, რადგან ავტომობილები საქართველოს მთავარი საიმპორტო და საექსპორტო საქონელია, რომლის იმპორტის უდიდესი ნაწილი სწორედ ამერიკიდან ხორციელდება. გასულ წელს ამერიკიდან საქართველოში 1.9 დოლარის ღირებულების 154,000 ერთეული ავტომობილი შემოვიდა. როგორც ეროვნული ბანკის ანგარიში ვკითხულობთ, ტარიფები შეერთებული შტატებიდან ავტოიმპორტს შეამცირებს, თავის მხრივ ავტოექსპორტის შემცირებაზე აისახება ეს ყველაფერი, რამაც შესაძლოა 11%-ით იკლოს. პარალელურად ამისა ბაზარზე მნიშვნელოვანი გაურკვევლობაა შენარჩუნებული. პირდაპირ სავაჭრო არხით სატარიფო პოლიტიკა შესაძლოა ყველაზე დიდი გავლენა მსუბუქი ავტომობილების ბაზრიდან ჰქონდეს. 2025 წლის მაისიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში იმპორტირებულ ავტომობილებსა და ძირითად საავტომობილო ნაწილებზე 25%-იანი ტარიფი ძალაში შევიდა. საქართველოსათვის ავტომობილების იმპორტის 50% ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე მოდის. ამასთან აღსანიშნავია, რომ ამ იმპორტის დიდი ნაწილი რეექსპორტისთვის არის განკუთვნილი და ქვეყნის ეკონომიკაში დამატებულ ღირებულებას ქმნის. შესაბამისად, დაანონსებული სატარიფო პოლიტიკის აღსრულება ერთი მხრივ
რელატიულ მაღალი ფასის გამო იმპორტში ამცირებს, თუმცა ამავდროულად რეექსპორტიდან მიღებულ დამატებულ ღირებულებაზეც და ეკონომიკურ აქტივობაზეც შესაძლოა უარყოფითად აისახოს. ასევე მეორადი და ახალი მანქანების ამოხმარებლო კალათის შემადგენელი ნაწილიცაა და მსოფლიო ბაზარზე ავტომობილების გაძვირების შემთხვევაში მთლიან ინფლაციას ეს ფაქტორი დაახლოებით 0.1% პუნქტით გაზრდის. დამატებითი სცენარით, საქართველოს ავტომობილების ბაზრის სტრუქტურული შემადგენლობა შესაძლოა შეიცვალოს და ამერიკის შეერთებული შტატებიდან ავტომობილების იმპორტის სხვა ალტერნატიული წყაროები ჩაანაცვლდეს. თუმცა თუ ალტერნატიული წყაროები სრულად ვერ ჩაანაცვლებს ამერიკის შეერთებული შტატებიდან მიწოდებას, ამან შესაძლოა რეგიონში საქართველოსთან ავტომობილების ვაჭრობით შემცირება გამოიწვიოს. თუკი ავტომობილების ექსპორტი საქართველოსთვის შედარებით ახალი ბიზნესია, რომელიც განსაკუთრებით აქტუალური უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ გახდა, ღვინის წარმოება და რეალიზაცია ის საქმიანობაა, რომელსაც ქართველები ოდითგანვე მიჰყვებიან. ეს ტენდენცია ბოლო წლებშიც გრძელდება, ხოლო ღვინის ექსპორტი რეკორდულად იზრდება. გასულ წელს საქართველოსთან ექსპორტზე 276 მილიონი დოლარის ღვინო გავიდა, რაც წლიურად 6.5%-ით, ხოლო ბოლო 5 წლის განმავლობაში 31%-ით გაზრდილი მაჩვენებელია, რომელიც ამავდროულად ისტორიულ რეკორდს წარმოადგენს. აღნიშნული ტენდენცია წელსაც გრძელდება და ზოგადად ქართული ღვინის პოპულარობის ზრდაზე დადებით გავლენას ის ნაბიჯები ახდენს, რომელთაც კომპანიები მისი პოპულარიზაციისათვის დგამენ. ცოტა ხნის წინ იაპონიის დედაქალაქ ტოკიოში ღვინის გამოფენაც გაიმართა, რომლისთვისაც ამომავალი მზის ქვეყანას 5 საოჯახო მარანი ეწვია. მიმდინარე კვირის ბოლოს შაბათ-კვირას ექსპო ჯორჯიაში თბილისის ვისკის ფესტივალი გაიმართება. ალკოჰოლური სასმელების ღონისძიება პირველად შარშან ჩატარდა, ხოლო საზოგადოების მაღალი ინტერესიდან გამომდინარე, წელს ღონისძიების ორგანიზატორებმა ფესტივალი მნიშვნელოვნად გააფართოვეს და საინტერესო აქტივობები დატვირთეს. შედეგად წლევანდელი ღონისძიება მოიცავს არა მხოლოდ ვისკის, არამედ ალკოჰოლის მაღალი შემცველობის მქონე სხვა სასმელებსაც, როგორიცაა ჯინი, რომი და მაგალითად ბრენდი. როგორც თბილისის ვისკის ფესტივალის თანადამფუძნებელი ვლადიმერ თიბილაშვილი საქმიან დილაში ამბობს, ფესტივალზე წარმოდგენილი იქნებიან როგორც ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელი ქართული კომპანიები და იმპორტიორები, ასევე თავად უცხოური კომპანიები და მათი წარმომადგენლები. ეს არ არის უკვე ვისკის ფესტივალი, ეს არის მაღალ ალკოჰოლური სასმელების ფესტივალი. მონაწილეობენ, ჩამოდიან უკვე ევროპიდანაც კომპანიები, რომლებიც წარადგენენ თავის პროდუქციას, არ არიან საქართველოს ბაზარზე და ეძებენ ახალ ბაზარს. ამ ხრივ ჩამოდიან, აგრეთვე მონაწილეობენ ქართული იმპორტიორები და ქართული კომპანიები, რომელიც აწარმოებენ მაღალ ალკოჰოლურ სასმელს. ჩვენი სპონსორი არ შეიცვალა, ისევ GD Alcoa, რომელიც დომინანტია ქართულ ბაზარზე. სპონსორები ყავს ალკორიუმი და ვისკის სახლი, აგრეთვე ინტრეიდი და სმაგლერსი. შარშან ჩატარდა მოგეხსენებათ მხოლოდ მესამე პავილიონში, სადაც 2000-მდე სტუმარი მივიღეთ, მაგრამ ესე ვთქვათ, იყო დიდი ტრაფიკი. ფაქტიურად ვერ გავატარეთ ეს მოზღვავებული ხალხი, ერთადერთი რამაც გადაგვარჩინა იყო, რომ ღია სივრცე ჰქონდა და ხალხი მოსასვენებლად გადიოდა გარეთ. წელს უკვე ტარდება მე-4, მე-5 და მე-6 პავილიონში, აგრეთვე გვაქვს ღია სივრცეები, გვაქვს ორი ზონა, ანუ პავილიონების უკანა მხარეც და წინა მხარეც, სადაც მოეწყობა ფუდ კორტი, წარმოდგენილი იქნება ახალი ქართული ხორცპროდუქტების მწარმოებელი კომპანია, რომელიც ეხლა ამ დღეებში იწყებს, ესე ვთქვათ, თავის სარეკლამო საქმიანობას დავასახელებ, ეს არის კომპანია მეტაბლე და შესთავაზებს ხალხს თავის პროდუქციას დასაგემოვნებლად. აგრეთვე გვექნება მოსაწევის ზონა, სადაც წარმოდგენილი იქნება ორივე სიგარის იმპორტიორი კომპანია, რომელიც საქართველოშია, დავიდოვით და ჰავანა კლაბიც. და გავუმასპინძლებით ყველანაირად როგორც შეიძლება მოსულ სტუმრებს. სპეციალურად ფესტივალისთვის ერთ-ერთი ნაყინის მწარმოებელი კომპანია შემოგთავაზებს ტორფირებულ ვისკის ბაზაზე დამზადებულ ნაყინს. ჩირიფრუტი იქნება ისევ წარმოდგენილი თავის ტორფირებული ვისკის ბაზაზე დამზადებული შოკოლადებით და ისეთი ცოტა მრავალფეროვანი იქნება ჩვენი ფესტივალი. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით თბილისში საქმიანი ტურიზმის მხარდამჭერი ორდღიანი ღონისძიება იმართება. 13 დღეს დაიწყო და ხვალ დასრულდება, დროსაც მონაწილეები რეგიონებს მოინახულებენ. ტურიზმის ადმინისტრაციის ცნობით, ღონისძიების ფარგლებში იგეგმება გაცნობითი ტურებიც.
ტურისტული სეზონის დაწყებასთან ერთად თბილისში მთაწმინდის პარკი ამუშავდა, რომელიც მომხმარებლებს გასართობ და საკვებ ზონაში სიახლეებს წელსაც შესთავაზებს. როგორც მთაწმინდის პარკის გაყიდვების და მარკეტინგის მენეჯერმა ია თარხან-მოურავმა BMG-სთან განაცხადა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლე საბაგიროს აღდგენაა, რაც სიახლე არა მხოლოდ პარკისთვის, არამედ მთლიანად დედაქალაქისთვის. საბაგიროსთან ერთად პარკის ტერიტორიაზე ასევე განახლდა ატრაქციონები, მათ შორის ჩამონათვალში გამოჩნდა თოკების ქალაქი, რომელიც დამსვენებელს დამატებით გართობის შესაძლებლობას მისცემს. პარკის ტერიტორიაზე დღეს ასევე ფუნქციონირებს პლანეტარიუმი და კარტინგი. გარდა ამისა, ცალკე აღნიშნვის ღირსია საკვების ზონა, იგივე ფუდკორტი, რომელიც ტირების ძველ ადგილას მოიწყო. სივრცე ჯერ სატესტო რეჟიმში მუშაობს, მაგრამ რამდენიმე კაფე იქ უკვე გაიხსნა. ია თარხან-მოურავის ინფორმაციით, ფუდკორტის მოწყობა $4 მილიონი დაჯდა. სანაელბლების მწარმოებელი ქართული კომპანია YM Spices, რომელიც საქართველოში 2017 წლიდან ოპერირებს საერთაშორისო ბაზარზე ფართოვდება. როგორც კომპანიის დამფუძნებელმა გიორგი გოგიამ BMG-სთან განაცხადა, გაზრდილი საექსპორტო მოთხოვნის ფონზე კომპანიამ ორი ახალი ბაზარი შვეიცარია და სლოვაკეთი დაიმატა, პარალელურად კი პროდუქციის მიწოდებას ლატვიაშიც აგრძელებს. ახალ საექსპორტო ბაზრებზე თავდაპირველად 500 კილოგრამი სანაელებლები გაიგზავნა, მაგრამ მოთხოვნის ზრდასთან ერთად მიწოდებაც მოიმატებს. საქართველოში შექმნილ რეალობაზე, ქვეყნის ეკონომიკაზე და ბიზნესზე საუბარი BMG-ზე საქმიანი საღამოს დასრულების შემდეგაც გაგრძელდება, რადგან სწორედ ეს თემა შეარჩია თელარა გელანტიამ წერტილის დღევანდელი ეპიზოდისთვის, რომელიც საღამოს 10:30-ზე დაიწყება. ნახოთ გადაცემის ანონსი, რომლის შემდეგ მოგიყვებით თუ რა ხდება ბირჟებზე. თუ ტრაექტორია არ შეიცვლება, საქართველოს დაკარგავს შესაძლებლობას ევროკავშირის მომდევნო გაფართოების ნაწილი გახდეს. პაվել ჰერჩინსკი. შიგნით უწყვეტი პროტესტი, გარედან უწყვეტი სანქციები და ქართული ოცნება, რომელიც ევროპულ კურსს არ უბრუნდება. კიდევ რა გზა რჩება მართველი პარტიის იძულებისთვის და რამდენად რეალურია რისკები ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის შეჩერებაზე, DCFTA-ის გადახედვასა და კანდიდატის სტატუსის გაყინვაზე. დღეს საღამოს 10:30-ზე BMG TV-ზე ევროკავშირში საქართველოს ყოფილი ელჩი ნატა საბანაძე წერტილში თელარა გელანტიასთან ერთად. საქმე საღამოს ვაგრძელებთ საფონდო ბირჟებზე საუბრით და პირველ რიგში განვლილი კვირით უნდა დავიწყოთ, რომელიც დიდად საინტერესო და გამორჩეული არ ყოფილა, თუმცა იმავეს ვერ ვიტყვით გასულ შაბათ-კვირაზე, აი სწორედ ვიკენდზე მოხდა ყველაფერი, რაც შეიძლებოდა საერთოდ პლანეტაზე მომხდარიყო. ჯერ იყო და ინდოეთმა და პაკისტანმა დაიწყეს ესკალაცია და ომამდე ერთი პიკი გვაკლდა, თუმცა ამის შემდეგ რამდენიმე საათში მათ განაცხადეს, რომ ომი აღარ იქნებოდა, სამშვიდობოში დახმარებაც მიღწეული იქნა და საერთო ჯამში მხარეები აღარ აპირებდნენ კონფლიქტის გაგრძელებას. ამის შემდეგ პუტინსა და როგორც ჩანს ზელენსკის წარმომადგენლებს შორის შედგა საუბარი და გავრცელდა ცნობები იმასთან დაკავშირებით, რომ მიმდინარე კვირას სავარაუდოდ სტამბოლში შეხვდებიან ლიდერები ერთმანეთს პირისპირ და ისაუბრებენ, რა თქმა უნდა, კონფლიქტის დასრულების საკითხზე. ეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ძვრა არის გეოპოლიტიკური რისკების შემცირების მიმართულებით, ხოლო დღეს დილით საერთოდაც ყველაზე მნიშვნელოვანი რამ გახდა ცნობილი, კერძოდ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ჩინეთმა მიაღწიეს დროებით შეთანხმებას ტარიფების დაპაუზებასთან დაკავშირებით. დიახ, ის სატარიფო რეჟიმი, რომელიც 145%-ის ფარგლებში იქნა დაწესებული ტრამპის მხრიდან თავის დროზე, ახლა უკვე არის გაუქმებული, კერძოდ 115% პუნქტიანი კორექცია ვიხილეთ და ამჟამად ეს ქვეყნები ერთმანეთში ვაჭრობენ, მარტივად რომ ვთქვათ, მინიმალური ტარიფებით. ეს, რა თქმა უნდა, არის ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც შეიძლება საერთოდაც გაგვეგო და ასეთი პოზიტიური ამბის გავრცელების ფონზე, რა თქმა უნდა, Wall Street-ის საფონდო ბირჟაზე არის ძალიან პოზიტიური განწყობა, ეს სიახლე ინვესტორებს მოსწონთ და ეს სიახლე აჩენს იმის მოლოდინს, რომ სავარაუდოდ ამერიკა ის გავს შეთანხმებებს გააფორმებს თითქმის ყველა იმ სახელმწიფოსთან, რომელთაც თავის დროზე მან დაუწესა სავაჭრო ტარიფები. ახლა კი გადავხედოთ ბირჟას და ვნახოთ, როგორი ვითარება არის Wall Street-ზე. როგორც ხედავთ, გადამწვანებული არის ის და უფრო კონკრეტულად S&P 500-ის შემთხვევაში პლუს 2.78% გვაქვს, Dow Jones-ის ინდექსი 2.34%-ით არის გაზრდილი, ხოლო Nasdaq-ის ტექნოლოგიური ინდექსი საერთოდაც ლამის 4%-იან ზრდას აფიქსირებს. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო შედეგი, რომელიც ჩვენ გვინახავს ბოლო 2-3 თვის განმავლობაში. ერთი დღისათვის ფენომენალური შედეგია და თუკი, რა თქმა უნდა, ამერიკასა და ჩინეთს შორის ურთიერთობები დასტაბილურდება და ზოგადად სავაჭრო ომის მიიღება, რა თქმა უნდა, ბირჟა ზრდას გააგრძელებს, რადგანაც მთავარი შემაფერხებელი ფაქტორი საფონდო ბირჟისათვის ბოლო პერიოდში იყო სწორედ ეს სავაჭრო ომი. აქვე უნდა გადავინაცვლოთ ევროპასა და აზიაში, სადაც რა თქმა უნდა არის
პოზიტიური განწყობა მთელ პლანეტაზე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა ინდექსი ამჟამად არის გადამწვანებული. ევროპის 600 უმსხვილესი კომპანიის შემთხვევაში კერძოდ გვაქვს ლამის 1%-იანი ზრდა, შანხაის ინდექსი 0.91%-იან მატებას აფიქსირებს, ხოლო ნიკეის შემთხვევაში ზრდა 0.37%-ის ფარგლებშია და სავარაუდოდ იგივე დინამიკა გაგრძელდება ხვალაც, თუ კი რა თქმა უნდა ტრამპი აზრს არ შეიცვლის და მაგალითად ტარიფებს არ გაზრდის პირიქით, რაც ამ ეტაპზე უკვე მოსალოდნელი აღარ არის. აქვე ენერგეტიკულ ბირჟაზეც უნდა ვისაუბროთ, სადაც ის სიახლე, რომელიც გავრცელდა ინვესტორებმა მიიღეს პოზიტიურად, ვინაიდან შემცირებული არის გლობალური რისკები რეცესიასთან დაკავშირებით, ასე დროს იმატებს ნავთობის ფასი და კერძოდ ერთ კვირაში მატება უკვე 10%-ია და როგორც ხედავთ, ბრენტის ღირებულება $65 აჭარბებს, WTI-ის ფასი კი $62 ფარგლებშია გაძვირდა, რუსული ნავთობიც ის $56 ივაჭრება. ასევე მომატებული არის ბუნებრივი აირის ღირებულებაც, კერძოდ +9%-ის ფარგლებში ვართ და მეგავატ-საათ ენერგიის ფასი ამჟამად შეადგენს €26. საბრძოლოდ ამისა, გაიაფებული არის ოქრო, რადგანაც გეოპოლიტიკური რისკების შემცირება ოქროსათვის ასე რომ უცნაური იყოს არის ნეგატიური მოვლენა, ვინაიდან ოქრო არის სადაზღვევო აქტივი და თუ კი არ არის რისკი, რის წინააღმდეგ გვიზღებთ თავს. ამ ყველაფრის ფონზე ოქრო არის გაუფასურებული 3%-ით და ამჟამად უნცია მეტალის ფასი $3228 შეადგენს, თუმცა ამ მცირედი კორექციის მიუხედავად მინდა გითხრათ, რომ ერთწლიან პერიოდში ოქროს მაინც ძალიან კარგი შედეგი აქვს, კერძოდ ეს არის +38.5%. კრიპტოინდუსტრიაზეც უნდა გადამინაცვლოთ, რომელსაც დღეს ჰქონდა გამორჩეული დღე, რადგანაც ბაზრის საერთო შეფასება გაიზარდა $3.5 ტრილიონამდე. დაახლოებით $9 ტრილიონი კაპიტალიზაცია დაიმატა კრიპტოინდუსტრიამ გავლილ 24 საათში. ამ ეტაპზე, როგორც ხედავთ, ბიტკოინი $104,000 ივაჭრება, რამდენიმე საათის წინ ის $105,000-საც კი აღწევდა, ეთერიუმის ფასი კი დაახლოებით $2,500-2,600 ფარგლებშია. საერთოდ ჯამში მატება ბიტკოინისა გვაქვს, როგორც ხედავთ, 10.9%-ის ფარგლებში, ეთერიუმის შემთხვევაში კი +42%. ხო, ეთერიუმთან მიმართებით მინდა ისიც გითხრათ, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ტარიფების საკითხით არ არის განპირობებული, აქ ცხადია ამის სიწვრული ძალიან მაღალია, მაგრამ ამასთან ერთად გასათვალისწინებელი ის, რომ წინა კვირას ჩაეშვა ეთერიუმის სისტემური განახლება, რომელიც არის ბოლო 3 წლის განმავლობაში გამოსული ყველაზე მნიშვნელოვანი განახლება, რომელმაც გაზარდა მისი ბლოკჩეინის ეფექტიანობა, ასევე სტეიკინგის მიმართულებით არაერთი პრობლემა იქნა გამოსწორებული და საერთოდ ჯამში ეთერიუმი როგორც პროექტი გახდა უფრო დახვეწილი და უფრო გამართული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უფრო კონკურენტუნარიანი სხვა ბლოკჩეინებთან მიმართებით, მათ შორის Solana-სთან. შესაბამისად, ასეთი წარმატებული და დიდი განახლება ჩაშვება ეთერიუმის ინვესტორებმა მიიღეს პოზიტიურად და ამიტომაც ორმაგ დადებით ეფექტს ხედავთ ახლა ჩვენ ეთერიუმთან მიმართებით. ერთი არის თავად ეს განახლება, მეორე ფაქტორი კი არის ის, რაც ზოგადად ბირჟაზე ხდება და რაც ასახული არის ყველა კრიპტოაქტივთან მიმართებით, რადგანაც XRP-სტანაც +22% გვაქვს, Solana-სტანაც 22%, BNB-სთან 15% და ეს გრძელდება სხვა კრიპტოაქტივებთან მიმართებითაც, საერთოდ ჯამში ინვესტორების განწყობა არის საკმაოდ პოზიტიური. აქვე ლონდონის საფონდო ბირჟაზეც უნდა გადავინაცვლოთ, სადაც ჩვენი ქართული კომპანიები არიან წარმოდგენილი, მაგალითად დავიწყოთ საქართველოს ბანკით, რომელიც დღესაც აფიქსირებს ზრდას 1.61%-ის ფარგლებში და მისი შეფასება ამჟამად უკვე იმყოფება, როგორც ხედავთ, რეკორდულ ნიშნულზე. ასეთი მაღალი კაპიტალიზაცია საქართველოს ბანკის ჯგუფს არასოდეს არ ჰქონია. TBC-საც დღეს ჰქონდა მატება, როგორც ხედავთ, 3.5%-ის ფარგლებში იყო ეს ზრდა, თუმცა გასათვალისწინებელია ის, რომ წინა კვირა ძალიან მკვეთრი ვარნა ჰქონდა მას ერთდღიან ჭრილში და ეს კორექცია ამჟამად აქვე შეინიშნება, მაგრამ თუ კი ზოგად ტრაექტორიას გავითვალისწინებთ, მივხვდებით, რომ TBC-საც შესანიშნავად აქვს საქმე და მისი შეფასებაც ამჟამად იმყოფება საკმაოდ მაღალ ნიშნულზე. აქვე ეს ეროვნულ ვალუტაზეც უნდა ვისაუბროთ, რომელიც ბოლო პერიოდში საკმაოდ სტაბილური არის და როგორც ხედავთ, დოლართან მიმართებით კურსი ამჟამად არის 2.74. ევროსთან კურსი არის 3.10, ხოლო სტერლინგის გასული კურსი 3.64. და ბოლოს უნდა ვთქვათ ორიოდე სიტყვა ლარჯი ინვესტორების შესაძლებლობაზეც, რომელსაც Foresight Investment Group-ი თავაზობს. ეს არის Foresight-ის ლარჯ ფონდი, რომელიც საშუალებას გაძლევს თანხა განათავსოთ ფონდში და ამით მიიღოთ ფინანსური სარგებელი, რომლის მოცულობაც წლიურად საშუალოდ სტანდარტულად შეადგენს 87%, ხოლო ანგარიზე 50,000 ლარჯზე მეტის ქონის შემთხვევაში სარგებლის მოცულობა აღწევს 10%. ეს არის წლიური ამონაგები, რომელიც თქვენ გარიცხებათ
ყოველდღიურ ფორმატში მიღებული თანხის გატანა, მისი მოცულობის გაზრდა, შემცირება კი თქვენ ყოველდღიურად შეგიძლიათ. შეზღუდვების გარეშე Foresight Investment Group კი არის საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ რეგულირებული საინვესტიციო კომპანია. მოკლედ, ესეთი ვითარება გვაქვს ჩვენ ამ წუთებში გლობალურ საფონდო ბირჟებზე საქმე სამას კი სულ მნიშვნელოვანი საკითხებით ვაგრძელებთ. დღევანდელ გადაცემაში გავაგრძელებთ საფონდო ბირჟების თემატიკას და მოგიყვებით ძალიან დიდი კომპანიების გადაწყვეტილების შესახებ. დღევანდელ საქმიან საღამოში მიმოვიხილავთ როგორც Saudi Aramco-ს, ანუ მსოფლიოს ყველაზე დიდი ნავთობმომპოვებელი კომპანიის შედეგებს, ასევე ვისაუბრებთ Nissan-ზე და Tesla-ზე, ორ ავტომწარმოებელ კომპანიაზე, რომელთაც განსხვავებული სიახლეები აქვთ სხვადასხვა მიმართულებით. აგრეთვე ცხადია ვისაუბრებთ CATL-ზე, მსოფლიოს ყველაზე დიდ კომპანიაზე, რომელიც აწარმოებს ელექტრობატარეებს, რადგან ამ კომპანიასაც აქვს მნიშვნელოვანი სიახლეები. დღეს საქმიან საღამოში ასევე ბევრს ვისაუბრებთ გეოპოლიტიკაზე, რადგანაც ამ მიმართულებით განვლილი შაბათ-კვირა იყო ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული, რომელიც საერთოდაც ოდესმე გვინახავს. არაერთი სიახლე გვაქვს კონფლიქტებთან მიმართებით, რომელთაც რამდენიმე წუთში გაგაცნობთ. ბევრი სიახლე არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან დაკავშირებით, რადგან როგორც ბოლო პერიოდმა აჩვენა, შაბათ-კვირებზე, ეგრეთ წოდებულ უიკენდებზე წყდება ძალიან ბევრი რამ და უკვე მოგვიანებით ორშაბათი იწყება, ან ძალიან პოზიტიურად, ან ძალიან ნეგატიურად. ბოლო პერიოდში სწორედ ამ ტიპის ფლუქტუაციას ვხედავთ, ანუ ამ ტიპის მერყეობას ბაზარზე და არ არის ხოლმე სტაბილური ეს ყველაფერი. აგერ გასულ უქმეებზე კიდევ სიახლეები გავრცელდა ჩინეთთან დაკავშირებით და საქმიან საღამოს სწორედ ამ თემაზე საუბრით ვაგრძელებთ. შაბათ-კვირის მოლაპარაკებები როგორც ჩანს განვითარდა ძალიან პოზიტიურად ამერიკასა და ჩინეთს შორის, ვინაიდან დღეს მსოფლიოსათვის გახდა ცნობილი, რომ ამერიკამ და ჩინეთმა მიიღეს ტარიფების დროებით შეჩერების გადაწყვეტილება. აქ საუბარი არის ტარიფების შემცირებაზე, რეალურად კერძოდ 115% პუნქტიან კორექციაზე. ეს მაჩვენებელი რა თქმა უნდა არის უბრალოდ გიჟური რიცხვი, რომელიც თავდაპირველად გაჩნდა იქიდან, რომ დონალდ ტრამპმა დააწესა სატარიფო რეჟიმი ისეთი, როგორც საერთოდაც არავის არასოდეს გვინახავს. შესაბამისად, ეს სატარიფო რეჟიმი იქნა შემსუბუქებული, რაც არის სწორედ ამ მოლაპარაკებების შედეგი. ხოლო თავად ამ მოლაპარაკებებში ერთხელ იყო წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, ამერიკის საგარეო საქმეთა სამინისტრო და ხაზინა და ვაჭრობის დეპარტამენტი, ხოლო ჩინეთის მხრიდან აგრეთვე საგარეო საქმეთა სამინისტრო, ვაჭრობის დეპარტამენტი და თავად ვიცე-პრეზიდენტი, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ჩაუყარა, ასე ვთქვათ, საფუძველი. აქვენსიც უნდა ვთქვათ, რომ ეს არის რეალურად 90 დღიანი შეღავათი, ისეთივე არის, როგორც თავდაპირველად ტრამპმა შემოიღო თავად ტარიფებთან დაკავშირებით, თუმცა ერთადერთი გამონაკლისი ქვეყანა იყო ჩინეთი, ხოლო ამჟამად უკვე ამ ჩინეთთან მიმართებითაც საგამონაკლისო წესი მოქმედებს და ეს წარმოადგენს ძალიან პოზიტიურ სიგნალს და ნიშანს გლობალური საფონდო ბირჟისათვის, რადგანაც ეს აჩენს იმის საფუძვლე მოლოდინს, რომ ძალიან მალე სავარაუდოდ ჩინეთი და ამერიკა გააფორმებენ ისეთ სავაჭრო შეთანხმებას, როგორც ამერიკამ გააფორმა წინა კვირას გაერთიანებულ სამეფოსთან. გაერთიანებულ სამეფოს ჰქონდა ამ შემთხვევაში სიმბოლური მნიშვნელობა, ვინაიდან ბრიტანეთი ამერიკისათვის არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული სავაჭრო პარტნიორი და ზოგადად ისტორიული კონტექსტის გათვალისწინებით ყველაზე მნიშვნელოვანი მეგობარი, შესაბამისად პირველი trade deal ეგრეთ წოდებული დაიდო გაერთიანებულ სამეფოსთან, თუმცა ახლა უკვე ეტაპობრივად როგორც ჩანს ამერიკა მიყვება სხვა ქვეყნებს და თავარი ქვეყანა, რა თქმა უნდა, ეს არის ჩინეთი, რომელიც არის ამერიკის ყველაზე მსხვილი და მნიშვნელოვანი სავაჭრო პარტნიორი და ამ ქვეყნების ურთიერთობა ცდება ზოგადად უბრალოდ მცირე საზღვრებს, ეს არის რამდენიმე 10 ტრილიონიანი ბრუნვის მქონე სახელმწიფოების ერთობა, სადაც რა თქმა უნდა ტარიფების შემოღება არის საკმაოდ მტკივნეული გადაწყვეტილება, რომელიც თავის დროზე ბირჟამ მიიღო ძალიან მტკივნეულად. ამჟამად ამერიკის ტარიფები ჩინეთთან მიმართებით 145%-დან არის შემცირებული 30%-მდე, ხოლო ჩინეთის მხრიდან არის 125%-დან 10%-მდე შემცირება. ანუ ამერიკა რეალურად სამჯერ უფრო მეტად ბეგრავს ჩინეთს, თუმცა ეს ისედაც ასე იყო ყოველთვის, ვინაიდან ამერიკა არის ნეტო იმპორტიორი, ხოლო ჩინეთი არის ნეტო ექსპორტიორი. შესაბამისად, ეს დისბალანსი მოსაოდნელია 10 და 30%-ით. მისაღებია კომპანიებისთვის, ისინი ამ რიცხვებისადაც მიჩვეულნი იყვნენ, ხოლო 155% რა თქმა უნდა, ყველასათვის მიუღებელი იყო და ამიტომაც არც არავინ ამ რიცხვს სერიოზულად აქამდე არ უყურებდა. კი, და მასშტაბი იმ ცვლილებებისა, რაც ვიხილეთ, პრინციპში არავინ არ მოელოდა ამას, რადგან
დიდად არც არავინ მოულოდა, რომ ტარიფები 155%-ზე და 125%-ზე დარჩებოდა, ალალებდო იქნებით, მაგრამ არავინ მოულოდა, რომ 10%-ზე და 30%-ამდე ჩამოვიდოდა. ამ ყველაფერს ცხადია ძალიან დიდი შედეგი გამოიღო ყველა მიმართულებით. პირველ რიგში ის, რომ ორმხრივი დიპლომატია მუშაობს ამერიკის შეერთებულ შტატებს და ჩინეთს შორის, რადგან სწორედ ჩინეთთან მიმართებით იყო დაწესებული ყველაზე მაღალი ტარიფები და ყველაზე დიდი პრობლემა ეკონომიკაში გლობალურად გაჩენილი იყო სწორედ ამერიკა და ჩინეთის სავაჭრო ომის შედეგად. ამიტომაც ჩინეთთან ურთიერთობის ნორმალიზება და აი ამ ძირეული საკითხების დაალაგება, რაც ეს ორი პიროვნება იყო ჩართული, არის ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი მთელი მსოფლიოსთვის და მიანიშნებს პრინციპში იმაზე, რომ თუკი ჩინეთთან და ამერიკა ალბათ ყველასთან დაალაგდება და საბოლოო ჯამში დონალდ ტრამპი მართლაც აღასრულებს იმ ხედვას, რომელიც მას აქვს, რაც გულისხმობს ამერიკისთვის ძალიან დიდი კაპიტალის შემოდინებას ქვეყანაში და ამ გზით უკვე იმპორტის და ექსპორტის დაბალანსებას და რაც საბოლოო ჯამში შედეგს გამოიღებს ამერიკის საგარეო ვალის შემცირების მიმართულებით, რაც დონალდ ტრამპის ერთ-ერთი დაპირებაც არის და ამავდროულად მისი ერთ-ერთი მიზანი არის, რომ ამერიკას აღარ ჰქონდეს ის კოლოსალური 10 ტრილიონი დოლარის ღირებულების ვალი, რომელსაც რეალურად ქვეყანა ვერაზროს ვერ გადაიხდის. ეს იმხელა ვალია, რომლის დაფარვა არასდროს არ უწერია და ეს ამიტომაც სამუდამო ვალია, რომელიც შემდეგი თაობიდან შემდეგ თაობაზე გადადის მემკვიდრეობით და ძალიან დიდ წნეხს უქმნის ამერიკას როგორც ქვეყანას და გამორიცხული არ არის რომ ოდესღაც მაინც თუ ახლოს წლებში არა ეს ტენდენცია რო გაგრძელებული იყო საბოლოო ჯამში ერთხელ დეფოლტი გამოიცხადებინა ამერიკას საგარეო ვალზე და მე უკვე რა მოხდებოდა ეს უკვე კაცმა არ იცის რადგან ძალიან დიდი შოკი იქნებოდა ეს ყველაფერი გლობალური ეკონომიკისთვის. მოკლედ ტარიფების შემცირებას აქვს ძალიან მარტივი ახსნა ის რომ აღარ გაძვირდება იმდენით ყველაფერი რამდენითაც უნდა გაძვირებულიყო რადგან თავდაპირველად თუკი 155 და 125%-იანი ტარიფებს უნდა ემოქმედა ეს ნიშნავს რომ პროდუქცია გამაგდებოდა, გასამაგდებოდა და პრინციპში ეს ნახეთ კიდევაც, რადგან ტემუმ, ალიბაბამ და სხვა პროდუქტებმა შინმა მათ შორის ჩინურმა კომპანიებმა რადიკალურად გააძვირეს პროდუქტები, ზოგიერთ შემთხვევაში გასამაგებული, გაოთხმაგებულის კი იყო ფასი, რამაც ძალიან ბევრი პრობლემა გააჩინა მათ შორის ამერიკის ბაზარზე, რადგან ჩინური პროდუქციას კონკურენტი არ ყავს რეალურად იმ სეგმენტში, რა სეგმენტში ისინი არიან, ამიტომაც მის ჩანაცვლება ამერიკული პროდუქციის შეუძლებელი იყო სხვა ქვეყნების დიდწილად ამას ვერ აკეთებენ და კომპანიები შეეცდებოდნენ თუკი დადასტურდებოდა რომ მომდევნო წლების განმავლობაში 155%-იანი ტარიფი ემოქმედებდა კომპანიები გადაეწყობოდნენ როგორც Apple მაგალითად ცდილობს გადაწყობას ინდოეთზე, ჩინეთის ნაცვლად, მაგრამ ეს არ არის მოკლევადიანი გადაწყვეტა და ძალიან ბევრი წელი დასჭირდებოდა ამას და საბოლოო ჯამში ყველაფრის ფასს გადაიხდიდა მომხმარებელი და ინფლაცია ავარდებოდა ცამდე, რაც საბოლოო ჯამში ისევ დონალდ ტრამპზე აისახებოდა ნეგატიურად. სავაჭრო ომის ლოგიკა ალბათ მუშაობს, ეს კიდევ ერთი დასკვნაა, რომლის გამოტანა შეგვიძლია, რადგან ჯერჯერობით ისე მიდის ყველაფერი, როგორც დონალდ ტრამპმა თქვა თავის დროზე და როგორც ამბობდა წლების განმავლობაში. ამ ყველაფერს მოყვა მყისიერი შედეგი, როგორც დოლარის, ასევე ჩინური იუანის მიმართებით ორივე ვალუტა გამოყარდა და დოლარმა გარკვეულწილად უკვე ბოლო პერიოდში, ბოლო 2 კვირის განმავლობაში შეამცირა ის დინამიკა კლებისა და გაუფასურებისა, რომელიც მას ჰქონდა ძირითად ვალუტებთან მიმართებით ბოლო რეალურად თვეზე მეტი ხნის განმავლობაში, რაც გამყარებული იყო იმ მოლოდინებით, რეცესიული შოკებით, რაც მსოფლიოში და ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებობდა. პარალელურად გაიზარდა ამერიკული და ჩინური ინდექსები, აგერ ვნახეთ რამდენიმე წუთის წინ საფონდო ბირჟების მიმოხილვაში, რომ NASDAQ-ი, Dow Jones-ი, ნებისმიერი ინდექსი არის გაზრდილი, ცალკეული კომპანიების კაპიტალიზაციები არის გაზრდილი, ჩინური კომპანიები გაძვირდა, კრიპტოვალუტები გაძვირდა და მოკლედ ყველა მხრივ გვაქვს ბუმი. შემცირდა შესაბამისად გლობალური რეცესიის რისკი, რომელიც კიდევ უფრო შემცირდება თუკი დაალაგდება ამერიკა ყველასთან და თუკი მართლა ყველასთან დაალაგდეს შეიძლება გაიზარდოს საერთოდ ჯამში კი აღარ შემცირდეს, არამედ გაიზარდოს გლობალური ეკონომიკური ზრდის პროგნოზით, რადგან არსებობს მოლოდინი, რომ თუკი ჩინეთთან დაალაგდა დონალდ ტრამპი, ის აგრეთვე ინდოეთთან, იაპონიასთან, ევროკავშირთან კოლექტიურად და ცალ-ცალკე და ზოგადად კანადასთან, მათ შორის და მექსიკასთანაც. კი, მექსიკასთანაც, სადაც რომლებიც პირველი ქვეყნები იყვნენ, ვისთვისაც ამოქმედა სატარიფო რეჟიმი. ამიტომაც არსებობს მოლოდინი უკვე დღეს, რომ რადგანაც პრეცედენტი არსებობს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები დროთა განმავლობაში სატარიფო ომს დაასრულებს, თან დაასრულებს მისთვის კარგი პირობებით. ამიტომაც ალბათ მართლა აღსრულდება ეს წინაპირობა, რომელიც დონალდ ტრამპს ამბობს, რომ რადგან დონალდ ტრამპი ამბობს, რომ ეკონომიკური ბუმია მოსაოდნელი მომდევნო წლებში. ამის თქვა დანამდვილებით ცხადია შეუძლებელია, მაგრამ ამის კონტურები ბოლო რამდენიმე კვირაში ნათლად გამოიკვეთა. კი და ამ კონტურების გამოკვეთა რეალურად საფონდო ბირჟაზე აისახება ძალზედ პოზიტიურად, რადგანაც დღეს უკვე ჩვენ ხედავთ ძირითად ამერიკულ ინდექსებთან
მიმართებით 3%-იან ნახტომს, NASDAQ-ის შემთხვევაში ეს საერთოდაც არის 4%, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ინვესტორების განწყობა არის მკვეთრად გაუმჯობესებული, განსაკუთრებით იმ კომპანიებთან მიმართებით, რომლებიც ჩინეთსა და ამერიკას შორის ოპერირებენ, ასეთები არიან მაგალითად Amazon-ი, ასეთი არის Tesla, რომელიც ძალიან ბევრ ავტომობილს ყიდის ჩინეთში და მისი აქციებიც მკვეთრად არის დღეს გაზრდილი და საერთოდ ჯამში ყველა ამერიკული კომპანიის შეფასება ნეტო არის მომატებული, განსაკუთრებით კარგი შედეგები აქვს დიდი შვიდეულის წარმოადგენელ კომპანიებს, რომლებიც ისედაც ბოლო პერიოდში ყველაზე მკვეთრი დინამიკით გამოირჩევიან აღმასვლისას და დაღმასვლის მიმართულებითაც, რადგანაც ყველაზე მეტი ინვესტიცია ისედაც ამ კომპანიებში დებს შესაბამისად ყველაზე მეტი კორექცია მათ აქვთ. აქვე კრიპტობირჟაც ძალიან კარგ შედეგებს აფიქსირებს, ბიტკოინის ფასი 105.000-მდე გაიზარდა დღეს, ეთერიუმის ღირებულება 20600-ის პარკლებში იყო, რაც პოზიტიური შედეგია, თუმცა იგივეს ვეღარ ვამბობთ უკვე ჩვენ მაგალითად ოქროზე, რომელიც პირიქით არის გაუფასურებული 3%-ით, ეს ყველაფერი კი ისევ და ისევ რისკების შემცირებით არის გამპირობებული, რადგანაც ოქრო იმატებს მაშინ, როცა იმატებს რისკები, სოფლიოში რისკები იკლებს. ეს ფაქტია უკვე, ეს შეთანხმება ამისი მაუწყებელია და რა თქმა უნდა რისკების შემცირება ამცირებს გლობალურად რეცესიის განვითარების მოლოდინებს, ხოლო თავად ეს ყველაფერი აისახება ნავთობის ფასებს, რადგანაც ნავთობის ინვესტორებს არ უყვართ რეცესიული მდგომარეობა. ნავთობის იზრდება მაშინ, როდესაც არის ეკონომიკური ბუმი და ახლა უკვე ეკონომიკური ბუმის ნიშანწყალი ჩნდება, ამის ფონზე კი ნავთობი არის გაძვირებული 10%-ით. საერთოდ ჯამში ვხედავთ, რომ საფონდო ბირჟის განწყობა ბოლო პერიოდში არის შემოbrunებული დრამატულად. ის კორექცია, რომელიც დაფიქსირდა ერთი თვის წინ, უკვე არის სრულად განეიტრალებული და ნელ-ნელა ალბათ უკვე ახალ რეკორდულ ნიშნულებზეც გადაინაცვლებს გლობალური საფონდო ინდექსების შეფასება. სოფლიოში მძვინვარებს ელბაშად რამდენიმე კონფლიქტი, ერთ-ერთი მათგანი არის აზიის კონტინენტზე ინდოეთს და მის მეზობელ პაკისტანს შორის კონფლიქტი უკავშირდება ქაშმირის სადავო ტერიტორიას, რაც პრინციპში არის ნომერ მე-4 თუ არა და უფრო დიდი ნომერი ამ კონფლიქტის გაღვივებისა წლების განმავლობაში რამდენიმე 10 წელიწადში ერთხელ, როგორც ვიცით, ეს კონფლიქტი ხელახლა მძვინვარებს, მხარეები რამდენიმე დღის ან თვის განმავლობაში ერთმანეთს უპირისპირდებიან, მაგრამ მოგვიანებით ომი არ იწყება და საომარი მოქმედებები წყდება. ახლა მივიღეთ ზუსტად იგივე შედეგი, რადგან ინდოეთი და პაკისტანი ცეცხლის შეწყვეტაზე შეთანხმდნენ. ამაში ჩართულები იყვნენ სხვადასხვა ქვეყნები, მათ შორის უშუალოდ პაკისტანის და ინდოეთის ლიდერები. როგორც ცნობილია, ორივე ამ ქვეყანას ისინი ძალიან დიდი ქვეყნები არიან. პაკისტანი შეიძლება იმდენად დიდი არ არის გეოგრაფიულად, როგორც ინდოეთი არის, მაგრამ მოსახლეობით ორივე ქვეყანა ძალიან დიდია. ინდოეთში 1.5 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს, პაკისტანში კი დაახლოებით 400 მილიონი ადამიანი, შესაბამისად ძალიან დიდი ჯარი ყავს ორივე ქვეყანას და მათი დაპირისპირება რეალურად აზრს არის მოკლებული, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი უნდა დაიხოცოს და ამაზე არც ერთი მხარე არ მიდის. თან აქ გასათვალისწინებელია მეორე მხარე, რომელიც არის აგრეთვე ბირთვული იარაღის არსებობა ორივე ქვეყნის შემადგენლობაში, შესაბამისად ომის ალბათობას იკლებს, რადგან ორივე მხარეს აქვს ბირთვული იარაღი და შესაძლოა ნებისმიერმა მათგანმა ის ნებისმიერ დროს გამოიყენოს, ამიტომაც ეს ცხადი ამცირებს ომს, რადგან როგორც ვიცით, ქვეყნები, რომელთაც აქვს ბირთვული იარაღი, ერთმანეთს როგორც წესი არ უპირისპირდებიან, რადგან ეს ლოგიკას არის მოკლებული. ამჯერადაც მოკლედ შეიკავა ორივე ამ ქვეყანამ თავი საომარი მოქმედებების შედეგად და მოქმედებებისგან და მივიღეთ დროებითი მშვიდობა, კვლავ გაიყინა ეს კონფლიქტი გაურკვეველი ვადით, რადგან მის ამოხსნას, როგორც ასეთი ჯერჯერობით არ აქვს კონკრეტული გეგმა არც ერთ მხარეს მისი ამოხსნისა და უნდა ვნახოთ, რადგან სადავო ტერიტორია ორივე ქვეყანას აქვს საკუთარი ხედვა ამ ტერიტორიის არსებობასთან დაკავშირებით და რეალურად მორიგდებიან თუ არა იმის თქმა არის ძალიან რთული, რეალურად ალბათ უფრო ვერ მორიგდებიან, ვიდრე მორიგდებიან, რადგან სადავო ტერიტორია და როგორც წესი, ასეთი კონფლიქტები ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იწილება, მაგრამ სანამ რაღაცა ძალიან დიდი არ მოხდება მსოფლიოში, როცა ან ერთი ქვეყანა დათანხმდება მეორეს, ან რომელიმე ქვეყანა დაიპყრობს მეორეს და საბოლოო ჯამში იძულებით თუ ნებით აიღებს ამ ტერიტორიას. ჯერჯერობით ასეთი პირი არ უჩანს ამ კონფლიქტს, ამიტომაც ალბათ გაიყენება ვითარება ისე, როგორც გაიყენა მაგალითად 1957 წელს და კიდევ მოგვიანებით რამდენიმეჯერ ისტორიის განმავლობაში. ხო, კონფლიქტი გაყინვას არ უახლოვდება ჯერაც რუსეთ-უკრაინასთან მიმართებით, პირიქით ის მძვინვარებს ესკალაციის ახალ ფაზაში გადადის, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის მხრიდან არის ჩართულობა, აქტივობა და მცდელობა, რომ ეს კონფლიქტი როგორღაც იქნეს დასრულებული და მშვიდობა იქნეს მიღწეული, მაგრამ როგორც ჩანს მხარეები მშვიდობისათვის ჯერჯერობით არ არიან მზად. თუმცა
მიმდინარე კვირას ასევე სწორედ შაბათს და კვირას გახდა ეს ცნობილი, როგორც ჩანს, პუტინმა თავადაც კი გამოიჩინა ინიციატივა უკვე კონფლიქტის მოგვარებასთან დაკავშირებით და შეუთვალა ერთგვარად ზელენსკის, რომ ის მზად არის მას პირადადაც კი შეხვდეს და ისაუბრონ ომის რეალურად მოგვარებაზე და ხანგრძლივ მშვიდობაზე. აქ საუბარი არის ახალ ზავზე და ეს ზავი შეიძლება უკვე მე-17 ზავი იქნეს, რომელზედაც მიმდინარეობს მსჯელობა, რადგანაც ყოველი ზავი, რომელიც იქნა მაგიდაზე წარმოდგენილი, შემდეგ იქნა დარღვეული ერთგვარად შეთანხმებიდან 24 საათში. ამიტომაც ამ მიმართულებით დიდად გასაოცარი მოლოდინები არ არის, მაგრამ თუ ლიდერების პირისპირი შეხვედრა გაიმართება, ეს შეხვედრა წესით უნდა მოხდეს 15 მაისს და ეს უნდა მოხდეს თურქეთში, სტამბოლში, რომელიც ერთგვარად ასრულებს ამ შემთხვევაში მედიატორის როლს, რადგანაც რეჯეპ ტაიპ ერდოღანს ზოგადად ამაზე აქვს პრეტენზია ომის დაწყების საწყის პერიოდშიც კი ჩვენ გვახსოვს, რომ თურქეთი იყო ყველაზე აქტიური მედიაციის მიმართულებით, ვინაიდან მას ამ რეგიონში აქვს პრეტენზია ლიდერობაზე, შესაბამისად თურქეთი რომ იყოს ცენტრი ამ შეთანხმებისა და ამ შეთანხმებას სტამბოლის შეთანხმება რო დაერქვას, პრინციპში არ უნდა გაგვიკვირდეს, ალბათ ეს არის სწორედ რეჯეპ ტაიპ ერდოღანის სურვილი, მას უნდა ნამდვილად რომ ისტორიაში ჩაეწეროს მშვიდობის ყოფილად. აქვე ამ შეხვედრასთან დაკავშირებით ის უნდა ითქვას, რომ ზელენსკის მხრიდანაც ჩანს მზაობა და ის ამბობს, რომ დიდი იმედი აქვს, რომ ის პუტინს პირადად შეხვდება და მასთან ისაუბრებს ომის საკითხზე და ასევე აქ მნიშვნელოვანი არის იმის გათვალისწინებაც, რომ როგორც ჩანს ამ მოლაპარაკების პროცესში პუტინს სურს, რომ იყვნენ სწორედ რუსეთი და უკრაინა და არც ამერიკის შეერთებული შტატები, რადგანაც ამერიკის ჩართულობა როგორც ჩანს არც ერთი მხარისათვის დიდად მისაღები უკვე აღარ არის, რადგანაც ამერიკა თავისი არსით ცდილობს თავისთვის ხელსაყრელი პირობების გამოვაჭრებას, ასე ვთქვათ და დიდად არც ერთი მხარის ინტერესებს არ ითვალისწინებს. ეს კი არც უკრაინას მოსწონს, არც რუსეთს და ამიტომაც მხარეები შეეცდებიან პრობლემის მოგვარებას საკუთარი ბერკეტებით და საკუთარი გზით და მოკლედ ნახოთ როგორ განვითარდება ეს მოვლენები. სულ რაღაც 2-3 დღე არის დარჩენილი ამ შეხვედრამდე, თუ კი ის მართლა შედგება და როგორი შედეგების მომტანი შეიძლება იქნეს ის მსოფლიოსათვის. თუმცა პარალელურად ამისა ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაცია იქნება იქვე სტამბოლში, რადგან მან იმართება 14-16 მაისს ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების არაფორმალური შეხვედრა და მარკო რუბიო იქნება იქ. შესაბამისად გამორიცხული არ არის, რომ რუბიოს და უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრს ან რუბიოს და ვოლოდიმირ ზელენსკის შორისაც გაიმართოს შეხვედრები, აგრეთვე არ არის გამორიცხული, რომ ამერიკული მხარე შეხვდეს რუსულ მხარესაც, რადგან ერთ ქალაქში იქნებიან და როგორც წესი სწორედ ემთხოვა ხოლმე როგორც წესი ამ ტიპის შეხვედრები აი ამ დიდ სამიტებს. მოგვიანებით დროთა ცოტა ხნით ადრე ჩვენ გადაცემამდე დონალდ ტრამპმაც განაცხადა, რომ განიხილავს სტამბოლში ჩასვლა სწორედ ამ თარიღებში, რაც ემთხვევა უკვე მიმდინარე კვირის ბოლოს და შესაძლოა დონალდ ტრამპიც ვიხილოთ იქ და გამორიცხული არ არის საერთოდ, რომ პუტინი, ზელენსკი და დონალდ ტრამპი ერთმაგიდასთან დასხდნენ და ერდოღანი მათ შორის ერდოღანიც და საბოლოო ჯამში რაღაცა ტიპის ხელმოწერა შედგეს კიდევაც, რადგან თუ კი საზავო ხელშეკრულება დაიდო მართლაც ისეთი, რომელიც გრძელვადიან მშვიდობას, სულ 30 დღიანს პირველ რიგში, მაგრამ საბოლოო ჯამში გრძელვადიან მშვიდობას მოუტანს უკრაინას, დონალდ ტრამპი იქ რომ არ იყოს, ალბათ საკუთარ თავს ამას ვერ აპატიებს, ამიტომაც გამორიცხული არ არის, რომ სტამბოლში ისიც ჩავიდეს და თუ კი ტრამპი ჩავიდა, იქ უკვე ვლადიმირ პუტინიც მოინდომებს ალბათ მასთან შეხვედრას, მოკლედ იქ რაღაცები გადაწყდება ალბათ, რადგან როცა ლიდერები სადღაც ჩადიან, იქ ყოველთვის რაღაც საკითხები წყდება. ეს ცხადია ყველა შეხვედრა წინასწარ მომზადებულია ხოლმე ელჩების და სხვა ადამიანების მიერ, მაგრამ თუ კი ლიდერი ჩადის, იქ ლიდერი ყოველად არცად არ ჩადის. ამიტომაც ალბათ რაღაცა ტიპის არსებობს კომუნიკაცია მათ შორის და ალბათ მხარეები არიან მზად იმისთვის, რომ გააფორმონ სულ მცირე 30 დღიანი შეთანხმება, რომელიც ომს შეაჩერებს. და უკვე მოგვიანებით რა იქნება, ეს გამოჩნდება მომდევნო კვირებში და თვეებში. აქვე ამ კონფლიქტთან დაკავშირებით უნდა ითქვას, რომ ევროკავშირის მხრიდან უკრაინამ მიიღო დამატებითი დახმარების პაკეტი, რომლის მოცულობაც არის 1.9 მილიარდი ევროს ფარგლებში, დაახლოებით 2.1 მილიარდი დოლარის მოცულობა არის ეს და თანხა თავად გამომდინარეობს რუსული აქტივებიდან, რომლებიც პასიურად აგენერირებენ მოგებას და რომელიც რეალურად უკვე აღარ არის ვალი, ეს არის ჩათვალეთ დივიდენდი, რომელსაც იღებს უკრაინა რუსეთის მხრიდან, უბრალოდ ევროკავშირის გავლით. ამ თანხის დაბრუნება თავისი არსით უკრაინას უკან აღარ მოუწევს და სწორედ ეს არის ის საფასური, რომელსაც რუსეთის ფედერაცია პერიოდულად იხდის ამ ომის წარმოებისათვის.
ხო, რუსეთს მაინც კარგად არ აქვს ეკონომიკურად საქმე და შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი მიზეზი იმისა, თუ რატომაც დათანხმდა ასე თითქოს არ საიდან ვლადიმერ პუტინი იმ შეთანხმებას, რომელიც გამოჩნდა, დათანხმდა კი რეალურად მან წამოაყენა კიდევაც ეს მიმართა პირდაპირ აღლუმების შემდეგ თან. ხო, აღლუმების შემდეგ ეთყობა კარგ ხასიათზე იყო და პირდაპირ მოუწოდა რომ მოდი შევხვდეთ, ასეთი რამ არ გაგვიგია უკვე ძალიან დიდი ხანია და არ არის გამორჩეული რომ მოკლედ ეკონომიკასთან იყოს კავშირი, რადგან აპრილში წლიურად დაახლოებით 12%-ით შემცირდა შემოსავალი, რომელიც რუსეთის ბიუჯეტმა მიიღო ნავთობისა და გაზის რეალიზაციიდან, საბოლოო ჯამში თანხამ შეადგინა 13.5 მილიარდი დოლარი, არადა მოკლედ პირველ კვარტალში გვაქვს 10%-იანი კლება, ოდნავ მეტი და ჯამში 55 მილიარდი დოლარი შემოსავალი მიიღო რუსეთმა და მოკლედ ყველა მხრივ არის კლება, მაგრამ ეს რეალობა იყო მანამ სანამ ბოლო დღეების განმავლობაში ნავთობის ფასი მკვეთრად გაიზრდებოდა, რაც თავის წინ ამერიკას და გლობალური ეკონომიკური ზრდის პროგნოზის გაუმჯობესებას უკავშირდება, მაგრამ ეგ არ ვიცი ჩვენ გრძელვადიანი იქნება თუ არ იქნება, ამიტომაც ჯერ გრძელვადიანი ნავთობის ფასის სტაბილურობაზე საუბარი რთულია და შესაბამისად პროგნოზირება შემოსავლებისა ამ მიმართულებითაც, რადგან ბოლო პერიოდში ძალიან დაბალ ნიშნულზე იყო ნავთობის ფასი გლობალურად, მათ შორის რუსული ნავთობის, რაც შეიგრძნობოდა საქართველოშიც, რადგან ბენზინი არის ძალიან გაიაფებული. შესაბამისად ეს ცხადია კარგია მომხმარებლისთვის, რადგან ყველაფერი იაფდება, სულცერე თეორიულად მაინც, მაგრამ რუსეთისთვის არ არის კარგი და რუსეთს მოგვიანებით უჭირს ომის დაფინანსება, რადგან შემოსავალი აქვს ნაკლები და შესაბამისად არ არის გამორიცხული როგორც თქვი დასწრებში, რომ სწორედ ეს იყოს ერთ-ერთი კატალიზატორი რუსეთ-უკრაინის ომის დასრულებისა. კი, თანაც ამას სიახლეც ემთხვევა, რომ რუსეთის ბიუჯეტის დეფიციტი არის 45 მილიარდ დოლარამდე გაზრდილი, რაც არის რეკორდული მაჩვენებელი და რაც არის ლამის 2.5-ჯერ მეტი, ვიდრე ამას თავიდან რუსი ეკონომისტები მოელოდნენ და ბიუჯეტის ასეთი გარღვევა პრობლემა არის, რადგანაც ვალის მოზიდვა რუსეთს ძალიან უჭირს, რუსულ ობლიგაციებს არავინ არ ყიდულობს, რა თქმა უნდა, გარდა რა ვიცი, ჩინეთისა, რომელსაც ისეთ პროცენტში უნდა ეს ობლიგაციები, რომ რუსეთს თავადაც არ აწყობს მსგავსი ტიპის ვალდებულებების აღება, შესაბამისად შეიძლება ეს ნაბიჯი სწორედ ამისკენ იყოს მიმართული. აქვე ნავთობის გაიფება ზოგადად ბოლო პერიოდში განაპირობებს არა მარტო გეოპოლიტიკური მოვლენები, არამედ თავად მიწოდების ზრდაც, რასაც განაპირობებს სახელმწიფოების თვითნებობა. განსაკუთრებით თვითნებური ბოლო დროს აღმოჩნდა ყაზახეთი, რომელიც განუდგა ერთგვარად OPEC Plus და განაცხადა, რომ ის მზად არის საერთოდაც საფასო ომიც კი წამოიწყოს და მთავრობა უკვე ამბობს, რომ ის მიწოდების შემცირებას არ აპირებს, მიუხედავად OPEC-ის მოთხოვნისა, მიუხედავად საუდის არაბეთის პოლიტიკური განცხადებებისა, ის მაინც დღიურად აწარმოებდეს იქნება დაახლოებით 1.750.000 ბარელ ნავთობს, რაც არის გაცილებით მეტი, ვიდრე თავად ყაზახეთისათვის განსაზღვრული ზედაზღვარი. აქ განსაზღვრული ზედაზღვარი თქულად არ მithქვამს, რადგანაც OPEC-ი ყველა წევრ ქვეყანას განუსაზღვრავს წინასწარ ამ ლიმიტებს, რომელშიც უნდა ჩაეტინონ ეს ქვეყნები და ის ქვეყნები, რომლებიც აჭარბებენ ამ ლიმიტებს, შემდეგ უკვე ისჯებიან სხვადასხვა მეთოდებით, მაგრამ ყაზახეთი უკვე ძალიან დიდი ხანია გაცდა ყველანაირ ლიმიტს, რაც იმითი არის განპირობებული, რომ ამ ქვეყანას არ მოსწონს OPEC-ის მიერ გატარებული პოლიტიკა, რომელსაც თავისი არსით განსაზღვრავენ საუდის არაბეთი და რუსეთის ფედერაცია, რომელთაც სურთ, რომ ნავთობის ფასი იყოს ხელოვნურად გაბერილი, ვინაიდან რუსეთს ეს სჭირდება ომის წარმოებისთვის, საუდის არაბეთს კი ესჭირდება ფუტურისტული პროექტების განხორციელებისთვის. ხო, ნავთობის და სხვა გლობალურად მნიშვნელოვანი საკითხების გარდა ბოლო დღეების განმავლობაში აგრეთვე აქტუალურია რომის ახალი პაპის არჩევის საკითხი, რადგან ის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურაა პოლიტიკური და სულიერი მსოფლიოში. ახლა დღის რიცხვის ფორმატში ახალ რომის პაპთან დაკავშირებით ცენტრს სიახლის გაგზიარებთ. 2025 წლის 8 მაისს რომის კათოლიკური ეკლესიის კარდინალთა კონკლავმა ახალი რომის პაპი არჩია. მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ეკლესიის ისტორიაში პირველად ამ საპასუხისმგებლო თანამდებობას ამერიკელი კარდინალი რობერტ ფრენსის პრევოსტი დაიკავებს, რომელიც ამიერიდან ლეო მე-14-ის სახელით იქნება ცნობილი. ახალი რომის პაპის შესახებ ბევრი არაფერი ვიცით, რადგან ცხოვრების უდიდესი ნაწილი მან ღვთისმსახურებას დაუთმო, რაც უმეტესად არასაჯარო საქმიანობაა. არსებობს მოსაზრება, რომ შემოსავლის და ქონების მხრივ ახალი პაპი მისი წინამორბედის პაპ ფრანცისკეს ფილოსოფიას გააგრძელებს. შესაბამისად, პირად შემოსავალს არც პაპი ლეო მე-14 აიღებს ალბათ, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომის კათოლიკური ეკლესია პაპის ყველა საცხოვრებელ ხარჯს დაფარავს. ისე იგი, დიდი შემოსავალი არც პაპს კარდინალობისას არც ჰქონდა, როცა მისი თვიური ხელფასი დაახლოებით 5,000 ევროს ფარგლებში იყო. ფლობს თუ არა ახალი პაპი პირად ქონებას უცნობია, მაგრამ ნაკლებად სავარაუდოა, რომ ის იყოს მდიდარი ადამიანი. ამერიკული Sacred Heart University-ის პროფესორის დანიელ რობერის შეფასებით, პაპის თვიური ხელფასი 30,000 ევროს, ანუ დაახლოებით
დაახლოებით $34,000 სტოლია, რაც წელიწადში დაახლოებით $405,000 გამოდის. ანუ რომის პაპი დაახლოებით იმდენივეს გამოიმუშავებს, რამდენსაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. თუმცა პაპობა გაცილებით მეტია ვიდრე სამსახური და თან რომის კათოლიკური ეკლესია პაპის ყველა ხარჯს ანაზღაურებს, შესაბამისად ლეო მე-14-მ შესაძლოა ხელფასზე უარი თქვა საერთოდაც და ის ქველმოქმედებას შესწირებს, როგორც ეს მისმა წინამორბედმა პაპა ფრანცისკემ გააკეთა. ქრისტიანულ სამყაროში რომის კათოლიკური ეკლესია უდიდესი დენომინაციაა, რომლის მოძღვრებას 1,400,000,000 ადამიანი იზიარებს, ანუ ქრისტიანების ნახევარზე მეტი და მსოფლიოს მოსახლეობის 17%. რომის ეკლესიის ცენტრი ქალაქ სახელმწიფო ვატიკანია, მაგრამ თავად ეკლესია, რომელსაც 400,000-ზე მეტი მღვდელი წარმოადგენს, მთელ მსოფლიოში ოპერირებს. შესაბამისად, პაპი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კაცია პლანეტაზე და პიროვნება ზოგადად. ამიტომაც ხელფასის გარდა რომის ეკლესია პაპის ყველა ხარჯს აუნაზღაურებს, მათ შორის გადაადგილებას, უსაფრთხოებას და ჯანდაცვას. პაპის ნაცვლად ვატიკანი მის საპენსიო ფონდსაც შეავსებს. გაწევა. საქართველოს 2025 წლის პირველ კვარტალში ყავის იმპორტი 36%-ით გაუძლიერდა, იმპორტის მოცულობა კი 9%-ით შემცირდა. საქართველოს $11,200,000 ღირებულების 1688 ტონა ყავა იყიდა გასული წლის იანვარ-მარტში კი $7,800,000 ღირებულების 1853 ტონა იყო ნაყიდი. რიკოძე ფერდის გამაგრების $62 მილიონი პროექტი ვადაგადაცილებით მიმდინარეობს. ჩქაროსნული მაგისტრალის 159 კილომეტრზე მდებარე ფერდის გამაგრებისთვის კონტრაქტი ქართული კომპანია ცეკურთან 2024 წლის იანვარში გაფორმდა. შესყიდვის თანახმად სამუშაოები 2024 წლის ივნისში უნდა დასრულებულიყო, თუმცა შესყიდვების სააგენტოს მონაცემებით პროექტის დასრულება არაერთხელ გადავადდა და ბოლო მონაცემებით ის 2025 წლის მარტში უნდა დასრულებულიყო. საქართველოს ენერგეტიკულ ბირჟაზე ვაჭრობა გააქტიურდა 9 მაისის ჩათვლით ბირჟაზე ჯამში 9676 მეგავატი ელექტროენერგია 125 ლარად გაიყიდა. ანუ დაახლოებით 9.6 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის ფასი კილოვატ-საათზე 12 ლარი და 50 თეთრია. საქმე საღამოს ვაგრძელებთ გლობალურ ბიზნესზე საუბრით და ორი სიტყვა უნდა ვთქვათ პლანეტის ყველაზე მსხვილ ენერგეტიკულ კომპანიაზე, საუდი არამკოზე, რომელიც არის ამავდროულად საუდის არაბეთის ეკონომიკური ფლაგმანი, ვინაიდან ქვეყნის ბიუჯეტი პირდაპირ არის დამოკიდებული ამ კომპანიაზე. ეს არის კოლოსალური მასშტაბების კომპანია, მისი კაპიტალიზაცია არის ლამის $2 ტრილიონი და ეს კომპანია ბოლო დროს კარგ ფინანსურ შედეგებს ვერ აფიქსირებს, რაც მარტივი მიზეზით არის განპირობებული. ნავთობი არის გაიაფებული ბირჟაზე, შესაბამისად არამკო ვერ იღებს იმდენ მოგებას, რასაც იღებდა ადრე. კერძოდ, 5% არის წლიურად კლება და შემოსავალმა პირველ კვარტალში წმინდა მოგებამ შეადგინა ამ შემთხვევაში $26 მილიარდი. ასევე საუდი არამკოს მენეჯმენტმა გადახედა, ასე ვთქვათ, დივიდენდის გასაცემ მოცულობას და მან შეადგინა $85 მილიარდი, არადა წინა წელს კომპანიამ გასცა $124 მილიარდი დივიდენდი. აქ დივიდენდს როცა ვამბობ, ინვესტორებს არ მოვიაზრებ, ეს დივიდენდი არის ძირითადად სახელმწიფო ბიუჯეტში ჩასარიცხი თანხა, რადგანაც როგორც ვთქვი, ქვეყანა არის თავად ამ კომპანიის ფლობელი, შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში გაიზრდება ბიუჯეტის დეფიციტი, რომელიც ამჟამად უკვე აღწევს დაახლოებით $16 მილიარდ. სიახლეები აქვს ტესლასაც, რომელიც გარკვეულწილად საუდი არამკოს იდეოლოგიური კონკურენტია, რადგან ელექტრომობილებს აწარმოებს ეს კომპანია. გვახსოვს, ბოლო პერიოდის განმავლობაში ტესლას აქციები ძალიან მკვეთრად იყო შემცირებული, მაგრამ აგერ ბოლო 1 თვიან პერიოდში 26%-იანი ზრდა, ბოლო 6 თვიან პერიოდში მაინც 3%-იანი კლება, მაგრამ ბოლო 5 დღეში დაახლოებით 17% დაემატა ტესლამ და უახლოვდება ის 1 ტრილიონიან კლუბს კიდევ ერთხელ. მისი საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამინდელი მონაცემებით არის $998 მილიარდი, ნუ ფაქტობრივად 1 ტრილიონი და საბოლოო ჯამში ალბათ შეიძლება მომდევნო დღეების განმავლობაში ვიხილოთ ტესლა კიდევ ერთხელ 1 ტრილიონიან კლუბში, რაც ილონ მასკისთვის იქნება ძალიან დიდი გამარჯვება, რადგან არსებობენ აქციონერების დიდი ნაწილი ტესლაში, რომლებიც საერთოდაც მოითხოვენ ამ ადამიანის გენერალური დირექტორობიდან გადაყენებას, რადგან მისმა პოლიტიკურმა კარიერამ ძალიან ცუდად იმოქმედა ტესლას გაყიდვებზე, თუმცა აქვე ვთქვათ ისიც, რომ არანაირად ბოლო პერიოდში განცდილი აღმასვლა არ უკავშირდება კომპანიის ფინანსურ გრადობას, რადგან პირიქით ტესლას გაყიდვები რადიკალურად არის შემცირებული ფაქტობრივად ყველგან. შესაბამისად ეს არის უბრალოდ ჰაიპის გამო გაზრდილი და ილონ მასკის ფაქტორით გაზრდილი და დაბუსტული აქციის შედეგს ხედავს ახლა და არა იმას, რომ ფუნდამენტურად გამართულია ეს კომპანია, არა პირიქით მოგება მცირდება, რაოდენობა გაყიდული ავტომობილებისა მცირდება და საერთოდაც ტესლას იმიჯი არის ძალიან გაფუჭებული მთელი მსოფლიოს მასშტაბით.
ასევე ძალიან ცუდად აქვს ზოგადად საქმე ბოლო პერიოდში Nissan-ს, იაპონურ ავტომობილ კომპანიას, რომელიც ერთდროს საკმაოდ კარგი შედეგებითაც გამოირჩეოდა, თუმცა მან ფეხი ვერ აუღა ვერც ჰიბრიდიზაციას, ვერც ელექტრიფიკაციას და საბოლოო ჯამში ლამის გაკოტრებამდეც კი მივიდა. ამჯერად უკვე კომპანიას დამატებით 10,000 თანამშრომლის განთავისუფლება უწევს, აქამდე 20,000 უკვე იყო დაანონსებული, ესე იგი კომპანია ამცირებს თავის ხარჯებს დრამატულად. ეს ყველაფერი კი იმითი არის განპირობებული, რომ Nissan-ი ვეღარ აგრძელებს ოპერირებას იმ სქემით, რა სქემითაც ის აქამდე იყო ბაზარზე წარმოდგენილი, რადგანაც მარტივად რომ ვთქვათ, Nissan-ის ავტომობილებს აღარ ყიდულობენ ამერიკაში, ევროპაში და აზიურ ბაზრებზე, ვინაიდან კონკურენტებს უკეთესი ავტომობილები ყავთ, უკეთეს ფასებად წარმოდგენილი. ხოლო ბოლო პერიოდში Nissan-ის გაჭირვებას კიდევ ისიც დაემატა, რომ Honda-სთან შერწყმის ინიციატივა, რაც უნდა ყოფილიყო საუკუნის გარიგება, ჩავარდა და Nissan-ი დარჩა აი ესე ფაქტობრივად ინვესტორების გარეშე დარჩენილი, ვინაიდან მისი აქციები არის უბრალოდ განადგურებული და ახლა უკვე ხედავთ, რომ კომპანიას მოუწევს თანამშრომლების გაშვებაც და ძალიან მალე შეიძლება მოგვიწიოს იმისი გამოცხადებაც, რომ Nissan-მა უკვე განიცადა ბანკროტი და ის ვეღარ აგრძელებს ოპერირებას. ავტომობილებთან და საავტომობილო ბატარეებთან დაკავშირებით სიახლეები აქვს CATL-საც, ეს არის ჩინური გიგანტი, რომელიც ყველაზე დიდი კომპანია ელექტრობატარეების ბაზარზე. ის ფართოვდება და გეგმავს დამატებით 4 მილიარდი დოლარის ინვესტიციის მოზიდვას. ჰონკონგის საფონდო ბირჟაზე აქციების დამატებითი განთავსებით საუბარია დაახლოებით 118 მილიონ აქციაზე, რომელთა ფასი შეიძლება გაიზარდოს კიდევაც მოთხოვნის შესაბამისად და თუ კი ეს მართლაც მოხდა 4 მილიარდზე მეტსაც მოიზიდავს ეს კომპანია, რომელიც ამ ფულით გეგმავს ახალი ქარხნების აშენებას და საკუთარი ბიზნესის გაფართოებას, რადგან CATL-ში ვერ ხედავენ შემცირებას ელექტრომობილების მოთხოვნის მიმართულებით და აგრძელებენ ინვესტირებას, რათა კიდევ უფრო გაიზარდოს კომპანიის ბაზრის სტილი, რომელიც ამ დროისთვის ისედაც არის საკმაოდ მაღალი, რადგან CATL-ის ბატარეებს ხვდებით ფაქტობრივად ყველა ავტომობილ კომპანიაში, მათ შორის როგორც ამერიკულ Tesla-ში, Ford-ში და სხვა ავტომობილებში, აგრეთვე რამდენიმე ევროპულ კომპანიაში და მათ შორის არაერთ ჩინურ მცირე თუ დიდი ზომის ელექტრომობილების მწარმოებელ კომპანიებში. აი ესეთი იყო 12 მაისის საქმიანი საღამო. ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ გელოდებათ თელარა გელანტიას საავტორო გადაცემა. წერტილი. BMG-ის დილის ეთერს ხვალ ტრადიციულად საქმიანი დილა დაიწყებს, რომლის დასრულების შემდეგ აუცილებლად ნაუყუროთ ქალების ნარატივს. ხვალ დღის მთავარ ამბებს საქმის კურსი გაგაცნობთ, სამუშაო დღეს კი ტრადიციულად საქმიან საღამოში შევაჯამებთ. ამ მშვიდობის და დროებით. მომავალ შეხვედრამდე. საქმიანი საღამო სპონსორია კორა კონსალტინგი.